სამებით მე ვარ დავითი ნიაშვილი, საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების წევრი. დღეს მე მოგიყვებით, როგორ დავდოთ რეალ. პირველ რიგში საჭიროა ბურთის წორი მიღება. რა უნდა იყოს ბურთის დასაჭერად? შემდეგი კომპონენტი არის სისწრაფე. სისწრაფე საჭიროა იმისთვის, რომ დაჯავნო მოწინააღმდეგე და გაიქცეს სწორ დროს და სწორ ადგილას. ყველა დადების დროს, ისე როგორც სისწრაფე, დაძავა ასევე საჭიროა რეაქცია. ამისთვის ჩვენ ვარჩევთ სხვადასხვა სპორტის ბურთებით. გარდა პასისა და ხელით თამაშისა, რაგბში საჭიროა ფეხით თამაში. რაგბის თამაში ჩემთვის არის ძალიან დიდი სიამოვნება, ისე როგორც ლეოს დადება, და ლეოს დადება არის თამაშის კულმინაცია ჩემთვის. ლეოს დადების დროს გულშემატკივრის ემოცია და მუხტი გადმოდის ჩემზე და ძალიან დიდ ენერგიას ვიღებ ამით. დაღებულია.